პირველ რიგში, როდესაც მორჩა ეს თამაში, ჩვენ ის მოვიგეთ, გაგვიხრა რაზე ერთმანეთს მიულოცვა, მაგრამ მთავარი თურმე ყოფილა რომ ჩამოდიხარ საქართველოში რა. ეს აი ამისთვის რაც ჩვენ დაგვხვდა საქართველო. ყველაფერი ღირდა მაგისთვის. ღირდა, აბა რა და ეს იყო რაღაც ამას ვერც მოიფიქრებდი რომ აი ეგეთი შეხვედრა და ამხელა რეზონანსი ექნებოდა ამ თამაშის შემდეგ, რომ აი ესე ქართველი გულშემატკივრები აი ესეთი გახარებული იქნებოდა, აი ამისთვის ღირდა ყველანაირი იმას წასვლა, რომ ესე იგი ეს თამაში მოგეგო და ეს მაყურებელი გაგეხარებია და ნუ ესეთი გახარება კიდე მოხდა, ესე იგი რომ 26 მარტი იყო, ნუ ეგ იყო ისტორიული, იმიტომ რომ პირველად საქართველოს ნაკრები გადის ევროპის ჩემპიონატზე. ამას არავინ არ ელოდა, მაგრამ ბიჭებმა ეს ყველაფერი გააკეთეს. ჩვენ ესე იგი ვიყავი უბედნიერესი ვიყავი, როდესაც ამხელა თასს იგებ ფინალს ეს, მაგრამ რო ჩამოვედით აქ უკვე სხვა სიტუაცია დახვდა რა. ეგ იყო, რა ვიცი, ეს ამას ნამდვილად არ ველოდით, რომ ეგეთი შეხვედრაც მოგვიწვევდა ქართველი გულშემატკივრები და საქართველოს ძალიან მაგრად უყვართ ფეხბურთი და აი ამისათვის მე მინდა ახალგაზრდა ფეხბურთელებს უთხრა, რომ ყველაფერი უნდა გაიგო, როდესაც მაყურებელი მოდის ფეხბურთის სანახავად, ყველაფერი უნდა დადო იმისათვის, რომ ის ადამიანი, რომელიც მოდის შენ საყურებლად, რომ ნასიამოვნები გაუშვა სტადიონი.